ყაჩაღობის კიდევ ერთი ფაქტი ამჯერად აჭარაში, ხელვაჩაურში მომხდარი თავდასხმის შედეგად 51 წლის მამაკაცი დაზიანებებით საავადმყოფოში მოხდა. ჩვენი კორესპონდენტი თია თეთრაშვილი ნარკვევდა მომხდარის დეტალებს დღესდილიდან და ახლა პირდაპირ ეთერში შემოგვიერთდება. თეა, რა მოხდა ადგილზე და რისი გარკვევა მოხერხდა ამ დროისათვის? Тамар, პირველ რიგში გეტყვით, რომ ძარცვის ფაქტი, ყაჩაღობის ფაქტი მოხდა გამთენიისას დილის, დაახლოებით დილის 4 საათზე, იმ დროს, როდესაც სახლში ყველას ეძინა ძარცველი, ჩვენი ინფორმაციით, პირველ სართულზე მდებარე ფანჯრიდან შეიპარა სახლში, იმ დროს, როდესაც და ეს ფანჯარა შედის ზუსტად საძინებელში, ამ დროს 51 წლის ბადრი ხიმშიაშვილს საკუთარ მცირეწლოვან შვილიშვილთან ერთად სახლში ეძინა, ხმაურზე გამოეღვიძა და სავარაუდოდ წინააღმდეგობა გაუწია ძარცვალს, რის შემდეგაც ძარცვალმა მას ბლაგვის აგნით მძიმე დაზიანებები მიაყენა. 51 წლის მამაკაცი მძიმე დაზიანებებით ყბასახის ძვლების მოტეხილობით გადაყვანილია ერთ-ერთ კლინიკაში. რაც შეეხება თავად ფაქტს, ტურისტი წაღება მოახერხა ძარცვალმა, ჯერჯერობით უცნობია. ჩვენი ინფორმაციით, როგორც ადგილობრივები ყვებიან, ადამიანი ცდილობდა სეიფის წაღებას, ვინაიდან ბადრი ხიმშიაშვილს ხელვაჩაურში აქვს სავალუტო ჯიხური და სავარაუდოდ სეიფი ეგულებოდა თანხა. ამ დროისთვის ოჯახის წევრებმა ვერ იპოვეს სეიფის გასაღები და ოთახში, ბინაში მიმდინარეობს ამ დრომდე საგამოძიებო მოქმედებები. თქვენ ალბათ კადრებშიც ნახავთ, რომ ოთახში საკმაოდ ვრცლად ჩანს დაზიანებების და ძალადობის კვალი და სისხლის კვალი. ჩემი შვილიშვილია, წვა გვერდით. და როგორ ეძინა? მე მზია ესე დამირეკა, სულ ყოლას ეძინა. ხო ესე ეს ადრე შევიდა ეტყობა. მთელი ღამე იტრიალა, ყველაფერი ჩამოიტანა, ნივთები. ხო და მიაკითხა სეიფს. რომ მიაკითხა, ბავშვს უკვე იგი გაიღვიძა. ეგონა ცოლი მისი. გაშვებიო, ხო და რო გაიღვიძა და ჩარტყა. ყვილის ხმაზე გაგვიღვიძა. და შემდეგ? შემდეგ და გადავედი და დავინახე სასისხლიანებული პიროვნება. და რა სწყობოდა რა? ანუ თვითონ არა ხა. დამარტყიანო მეტი არაფერი. საძინებელში იყო თვითონ? კი, სპალნაში. საძინებელში იყო. საძინებელში და ბავშვთან ერთად ეძინა, მაგრამ არაფერი არ დაუნახია. ვერ გახსნა თუ გახსნათ, არ ვიცით ჯერ სეიფია რა. ანუ არა გახსნილია, წაღებული არის თუ არა ჯერ არ ვიცით. ქონდა თანხა ისე? კი, სეიფში თანხა უნდა იყოს წესით. მაგრამ გახსნილია არის თუ არ არის ჯერ არ ვიცით. გასაღებულობთ სეიფში. სახლში ღამით როგორ შევიდა? ღია იყო კარი. ფანჯრიდან გადაზურა. ფანჯრიდან გადაზურა, ავიდა მეორე სართულზე, საძინებელ ოთახში შევიდა. მეაყენა ზიანი პირდაპირ საძინებელში. სეიფის გასაღები ეიღო, სეიფის გასნაუნდო და ალბათ რაღაცა და ამ დროს გაიღვიძა და მეაყენა ზიანი და გაიქცა. 4-დან 5-მდე სუმრა ზუსტი დრო არ იციან რომ საათზე მოხდა. ეს 4-დან 5-მდე საკამთენია. მე ეძინა ხალბათო. ეო ლოგინში ვიდა მე საწორსას ფანაში ვიდა და პირდაპირ იქ შესულა ვიღაცა. და გაიღვიძა თუ რა? გაიღვიძა და იმ მომენტში რომ გაიღვიძა თავში ჩარტა რაღაცა. ბავშვი და ეცვა ლოგინში. შემთხვევის ადგილზე ცოტა ხნის წინ მოვიდა ხელვაჩაურის პოლიციის უფროსი და ჩვენ ბუნებრივი ამას ვკითხეთ, თუ რატომ მიმდინარეობს გამოძება ქურდობის მუხლით მაშინ, როდესაც სახლში აშკარად ჩანს ძალადობის კვალი და ადამიანი არის იმდენად სასტიკად ნაცემი, რომ ამ დროისთვის გადაყვანილია კლინიკაში. როგორც ხელვაჩაურის პოლიციის უფროსი ზაზადია სამიძე გვიხსნის, ამ დროისთვის მიმდინარეობს და ჯერ არ დასრულებულა საგამოძიებო მოქმედებები და არ გამორიცხა ისიც, რომ შესაძლოა მუხლი გადაკვალიფიცირდეს. ქურდობაზე შეტყობინე შემოსული და ქურდობის ცდელობა. ანუ შესაძლებელია რომ ყაჩაღობის მუხლით გადაკვეთილი? არ ვერ გადაკვალიფიცირდება, იმიტომ რომ გამოიკითხება და ძარალებული და გაირკვევა. სასტიკად არის ძიმე მდგომარეობაა მისი და რანაირად გვითხარით, რატომ არის ქურდობის მუხლი დაძრული მაშინ, როდესაც ადამიანს ყბასახის ძვლების მოტეხილობა? ადამიანი არის სასტიკად ნაცემი. ძიმე დაზიანებები აქვს, ყბასახის მოტეხილობა აქვს და რა მუხლით მიმდინარეობს გამოძიება? ყველგან სისხლის კვალი ბატონო. ყველგან სისხლის კვალი და ქურდობის მუხლით როგორ აღწერთ საქმე? რო შემოაღწეს? არ ვიცი, არა, გეტყვით მიმართ. საგამოძიებო მოქმედებები შემთხვევის ადგილზე ამ დრომდე მიმდინარეობს, ჯერჯერობით უცნობია სად იმყოფება დამნაშავე, როგორც ჩანს პოლიციას მისი კვალისთვის არ მიუგნია და ისიც უცნობია იდენტიფიცირებულია თუ არა დამნაშავე.